უსა ვიცი მაგრამ თქვა ჩვენს ტრენინგის თემა და მინდა დაუბრუნდე იმ თემას რაზედაც წინა უთხრება ჩვენ შევხვდით და ვისაუბრეთ ძალიან აქტუალურია ეს თემა პირველ რიგში მინდა ახლებს გავეცნო მე გახლავართ ზია კერესელიძე რეგიონალური განვითარების კურატორი საქართველოში 2017 წლიდან 2017 წლიდან საკმაოდ დიდი ლიდერთა ჯგუფის შექმნით რომლებიც საქართველოს მასშტაბში მუშაობენ და უფრო მეტიც საქართველოს მასშტაბებს გაცდა ჩვენი საქმიანობა ქართველები რომლებიც საზოგადოებრივ არიან წასულები შემოგვერთდნენ ამ საქმიანობაში დაინტერესდნენ ამ თემამ ეკოლოგიამ ტრანსპორტის სისტემების ინოვაციების სიახლეებმა და ზოგადად რომ ვთქვათ ეს თემა ყოველას აღელვებს და პლუს სარგებელი რომელსაც გვთავაზობს ანატოლი უნიცკი ამ წლების განმავლობაში მისი დობის ფაქტორი უფრო და უფრო მაღლა იწევს გამომდინარე იქიდან რომ ის რასაც აცხადებს და აკეთებს რეალურად ეს უკვე დღეს ხდება ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ უკვე რომ ახალი პარტნიორებისთვის რომ იცი თქვენ კარგად სატრანსპორტო სისტემები ანატოლი უნიცკის ინოვაციური სატრანსპორტო სისტემები არსებობს ბელორუსის ტერიტორიაზე მინსკიდან 50 კილომეტრში მარინა გორკაში ეკოტექნოპარკში სადაც არის რამდენიმე სისტემა გაკეთებული, აშენებული, მოძრავი და თუკი ვინმე საინტერესოს პროექტების დაკვეთა და დეტალებში გაცნობა ამ სატრანსპორტო სისტემების შეუძლია ბელორუსიაში ჩავიდეს იქ ადგილზე მოსინჯოს, ჩავიდეს იმგზავროს და ყველა გადაწყვეტილებები კონკრეტულად მისი ქვეყნისთვის მიიღოს ანატოლი უნიცკისთან ერთად. იქ შეხვედრა შეიძლება მასთან და ასე შემდეგ. ეს ერთი რაც არსებობს და მეორე ეს არის დუბაიში უკვე რეალური დაწყებული პროექტები, რომლებიც ამერიკის უნივერსიტეტის ტერიტორიაზე სარჟაში მდებარეობს, აქაც ეკოტექნოპარკის ტერიტორიაზე დაიწყოს მშენებლობა და გრძელდება დუბაინდე სხვადასხვა პროექტები, 3-4 პროექტი უკვე ხელმოწერილია, ხო? და ამ ის რაც გაკეთებულია უკვე დღეს დუბაიში, ის გრძელდება უკვე ეს მშენებლობები და კილომეტრაჟი იზრდება და იზრდება და ახალი პროექტები ეწერება. ეს არის კონკრეტული პრეზენტაციის თემა, თქო შეგიძლიათ პრეზენტაციას ხუთშაბათობით დაესწროთ, მოისმინოთ თავიდან ბოლომდე სიახლეებიც, ის რაც კეთდებოდა წლების განმავლობაში და ამ დობის ფაქტორი ვახსენეთ, წეგან დობის ფაქტორი ნიშნავს, რომ როდესაც ადამიანები, აქციონერები, პარტნიორები ხედავენ ანატოლი უნიცკის ნაბიჯებს ამ წლების განმავლობაში, გნებავთ რეალურ მშენებლობაში და გნებავთ Skylot Community-ს პლატფორმასთან დაკავშირებით სარგებელთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, რაც ყველაზე მეტად ადამიანს საინტერესებს, ყველაფერი ამ წლების განმავლობაში ისე სრულდება, როგორც არის ნათქვამი, როგორც არის გაწერილი ჩვენს ხელშეკრულებებში, პარტნიორულ პროგრამებში და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ჩვენ უკვე ისეთ თემებზე ვმსჯელობთ, როგორ შეიძლება მოვიზიდოთ საზოგადოება, რომ ვთქვათ, მე 15 ეტაპი დარჩა ახლა, რომელიც 15 ეტაპად იყო გაწერილი ეს პროექტი და მხოლოდ მე 15 ეტაპი დარჩა იმისათვის, რომ Skylot Community-ს პლატფორმიდან კიდევ იყიდება და გაიყიდება ერთი ეტაპის განმავლობაში სააქციო პაკეტები და ჩვენ უკვე მუშაობთ და ლაპარაკობთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება საზოგადოებასთან მიმუშაოთ, რომ მათ სწორად გაიგონ ჩვენი მუშაობის პრინციპები და რომ მათ იცოდნენ რა შეგვიძლია ჩვენ რა შეგვიძლია და რა შეიძლება მიაღწიოს ჩვენთან ურთიერთობით და თანამშრომლობით ადამიანმა, ხო? ამიტომ პირველი რასაც ხშირად ხვდებით ხოლმე ასეთ შეკითხვებს, რატომ არის რომ Skylot Community რაღაცით ემსგავსება MLM-ის კომპანიას, თავისი მოქმედებების მოწევებით, თავისი ანაზღაურების გეგმით და ასე შემდეგ. რატომ არის ეს ასეთ კითხვებს უკვე პარტნიორები ცავენ, თუმცა მე ვილაპარაკებ ამ თემაზე, მე ეს MLM-ისგან, ასე ვთქვათ, ისი განსხვავდება ამ თემაზე ვილაპარაკებს Skylot Community-ს პლატფორმა, რა შეიძლება მოიტანოს კონკრეტულად ქსელურმა ინდუსტრიამ დღეს მსოფლიოში, რას აკეთებს დღეს და რა არის ამ შემთხვევაში ჩვენი კომპანია, ასეთ ქვია Skylot Community-ს პლატფორმა, ხო? აი საინტერესო ის არის, რომ გამოცდილება ვისაც არ აქვს ასეთი კითხვები, სწორედ მათ ებადებათ ხოლმე, ვისაც არ აქვს გამოცდილება. მაგალითად შეიძლება ითქვას, რას სთავაზობს ბაზარს Skylot Community? რას სთავაზობს ბაზარს? ეს პირველი შეკითხვა.
თქვენი პოზიცია კიოსაკის ფულადი ნაკადის კვადრატში. ეს არის კითხვები, რომლებიც მე მინდა ახლა პარტნიორებმა მოამზადონ. თუ ექნებათ სურვილი, ჩატჩის დაწერონ პასუხები. და შემდეგი არის, მეგობრებო, ფლობ თუ არა წარმოებელი კომპანიის ან მისი პროდუქციის წილს. ეს საინტერესო ის არის, რომ როდესაც ასეთი შემხვედრის კითხვები შეიძლება დაუსვა ადამიანს, რომელსაც ასეთი კითხვა აქვს, რითი განსხვავდება ეს ვეცე ტრადიციული MLM-ისაგან. ზოგადად მოდით იქიდან დავიწყოთ, რომ ტრადიციული MLM-ი მოითვლის სადღაც 60-მდე წელს მსოფლიო ბაზარზე. და დღეს 5000-მდე კომპანიაზე მეტი არის მსოფლიო ბაზარზე. რატომ, რაზე მეტყოლებს ეს ციფრები, რაზე მეტყოლებს ეს წლები? ეს მეტყოლებს იმაზე, მეგობრებო, რომ მსოფლიო ეკონომიკის საკმაოდ დიდი პროცენტის ტული მაჩვენებელი ბრუნვები მსოფლიო ეკონომიკის მიყავს სწორედ MLM-ის კომპანიებს. ეს არის კომპანიები, რომლებმაც, ასე ვთქვათ, ღრმად გაიგდა ფესვები მსოფლიო ბაზარზე. ეს არის კომპანიები, რომლებმაც იცის პროფესიონალურად მოზიდვა, ინვესტიციების მოზიდვა და კლიენტის მოზიდვა. ეს არის კომპანიები, რომლებსაც ნამდვილად აქვთ ისეთი ბრუნვები, რომ სოფლიო ბაზარზე მუშაობენ თითქმის ყველა ქვეყანაში, ძლიერ კომპანიებზეა ლაპარაკი. და თუ კი MLM-ი, რასაც შეიძლება გავდეს ეს ვეცე, ასეთი წარმატებული სისტემა და წარმატებული ინდუსტრია, კითხვები რატომ იბადება, რატომ გავს და რატომ არ გავს. თავარი რა არის, რომ თავარია გავდეს იმაში, რომ ინვესტიციების მოზიდვა ხდებოდეს აქტიურად. თავარია გავდეს იმაში, რომ წარმატება მოიპოვოს. თავარია გავდეს იმაში, რომ სოფლიო ბაზარზე თუ კი ასე ღრმად გაიგდა ფესვები ასეთმა კომპანიებმა, როგორ მიაღწია ეს ვეცე ჩვენმა კომპანიამ ზუსტად იგივეს. Skyward Community, მეგობრებო, არის პლატფორმა, რომელსაც ეწოდება და ქვია crowd investing-ის მეთოდით მუშაობის პრინციპზე აგებული. Crowd investing-ი არის სახალხო დაფინანსების პრინციპი. და ამ პლატფორმაზე რატომ არის, რომ თითოეულ ადამიანს შეუძლია შევიდეს, გააკეთოს შეკვეთა, იყიდოს აქციო პაკეტი, გამოიმუშაოს თანხები, კონდეს ძალიან მომხიბვლელი სარგებელი, მიიღოს განვითარება და წინსვლა იაროს ტრეიდინგებზე, შეუძლია ონლაინ, შეიძლება ისე და ოფლაინით ევროპაში, რომელსაც საქართველოს გუნდი სისტემატურად აკეთებდა 4 წლის განმავლობაში. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ სხვადასხვა ნაბიჯებით განვითარება ქონდეს, წინსვლა ქონდეს, შემოსავალი ქონდეს და ბრუნვები ქონდეს, ხო? აი რა არის საინტერესო ახლა? ის კომპანიები, რომელსაც MLM კომპანიები ქვია, მათ თავიანთი სახელებიც აქვთ და აქვთ საკმაოდ დიდი იმიჯი, საკმაოდ დიდი წარმოებები და საკმაოდ დიდი სისტემები. გამყიდველი კონსულტანტების ძალიან დიდი ქსელები, რომლებსაც აქვთ პროფესიონალური მომზადების ბაზა. და ისინი აი ამ სოფლიო ბაზარზე სხვადასხვა ქვეყანაში გადიან თავიანთი პროფესიონალური უნარებით და ამითარებენ და ზრდიან ამ კომპანიების ბრუნვებს და ამ კომპანიების ქსელებს ამითარებენ. ფაქტი სახეზეა, რომ ეს ინდუსტრია წლების განმავლობაში მუშაობს და ეს წლები არ არის ცოტა, 50, 60, 70 წელი. მას თავისი დაფუძნების ისტორია აქვს, ვინც თავიდან მიხვდა რატომ უნდა ყოფილიყო სარეკომენდაციო ინდუსტრია უფრო ძლიერი ვიდრე სარეკლამო ინდუსტრია. ფაქტია, რომ ამან გაამართლა და მართლაც მუშაობს და სარეკლამო ინდუსტრიაში იცი თქვენ კარგად, რომ იხარჯება ძალიან დიდი ფული და ერთ-ერთი ასეთი მოტივი იყო ანატოლი უნისკის, რომ ის არც რეკლამაში, რეკლამით გაყიდა თავის აქციებს, არც სხვა რაღაც გზებით, იმიტომ რომ ეს არის აქციები, ეს იყო აქციები 2014 წელს. ანატოლი უნისკის საერთოდილის 32%, რომელიც შესთავაზა ხალხს საზოგადოებას, შემოსულიყო მხარი დაეჭირა ამ პროექტისთვის. ეს არის აქციები, რომელიც ჯერ ბაზარზე არ იყო, ჯერ არ იყო აქციად ქცეული, ასე ვთქვათ. ეს არის წილობრივი მონაწილეობა ტექნოლოგიებში, უბრალოდ წილობრივი მონაწილეობა ქვია და ასე ვთქვათ კრედიტის სახით ჩადებული თანხა, რომელიც ანატოლი უნისკის ამ ყველაფრისთვის, რაც ადამიანს დღეს მივიდა, ეს პროექტები მიაღწია ამ დონისთვის, რომ უკვე მსოფლიოს გაეგო რა არის Skyward Community, რა არის ანტონიუნსკის სიმებიანი სატრანსპორტო სისტემები, ახალი ტექნოლოგიები, ინოვაციები და ასე შემდეგ, ხო, მეორე დონის სიმებიანი სატრანსპორტო სისტემები.
ამის შესახებ ძალიან ბევრმა ქვეყანამ, ძალიან ბევრმა ადამიანმა იცის სწორედ სახალხო დაფინანსების საშუალებით, როდესაც ადამიანები დაინტერესდნენ და გააკეთეს ინვესტიციების აქციო პაკეტებში, იმიტომ რომ მოეწონათ იდეა, პირველ რიგში იდეას უჭერდნენ ხარს, მოეწონათ ადამიანი, ვინც გაიცნეს და ეს საზოგადოდ ასე მთლიანად ანტონ ლიუნსკის გაცნობა შესაძლებელიც იყო, იმიტომ რომ მას პირადად უნდოდა რომ ხალხთან ქონოდა კონტაქტი და 2014 წლიდან მუდმივ კონტაქტში იყო საზოგადოებასთან, მაყურებელთან, ქონდა საკუთარი სატელევიზიო არხი და ამ არხიდან მუდმივად ელაპარაკებოდა ინტერვიუები თავის აქციონერებს და საზოგადოებას, რომ მოიპოვებინა სწორედ ის უნდობა, რამდობაში შევიდოდა საზოგადოება და გააკეთებდა მხარდაჭერას. თუმცა თვითონ იდეა, როგორც ასეთი, გადავარჩინოთ პლანეტა, ეკოლოგიური გარემო, ახალი ტექნოლოგიები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს იდეა ზოგადად თელ საზოგადოებას აწუხებს და 21 საუკუნეში, უკვე 22 წელია, რაც ახალ საუკუნეში გადავედით, ფაქტიურად 22 წელს განმავლობაში, ეს თემა უფრო სიღრმეში შედის, მისი გამოსწორების ფაქტებიც არ არსებობს, რომ ეკოლოგია პლანეტაზე გამოსწორდეს პირიქით, ამიტომ არის საზოგადოებები და მიმდინარეობები და მიმართულებები, რომლებიც იუნესკოს სახით ასეთი ადამიანები არსებობენ, რომლებიც ზრუნავენ პლანეტის გადარჩენაზე მათ როგორც ხელისუფლებად. ერთ-ერთი უდიდესი წვლილი შეიძლება შეიტანოს ტრანსპორტის ინდუსტრიამ, იმიტომ რომ ტრანსპორტი არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დატვირთვა პლანეტისათვის, რა სახითაც დღეს ტრანსპორტი მოძრაობს და არსებობს, ხო? ესე იგი, ფაქტიურად ჩვენ ახლა შეგვიძლია გადავიდეთ იმ თემაზე, რასაც ქვია კითხვა დაისვა, ერკვევით თუ არა რა არის კიოსაკის კვადრატი. რატომ უნდა გადავიდეთ ამაზე? იმიტომ რომ კითხვებს ვინც სვამენ, საჭიროა განუმარტოთ რატომ არის საჭირო Skyward Community-ში, აი ამ მიმართულების გამოყენება, რაზედაც კითხვები ისმება, რატო იყო საჭირო დღემდე, რატომ არის კიდევ ეს საჭირო და რამდენად ის არის ეფექტურად მოქმედებს ამ პროექტზე და თვითონაც ადამიანის სარგებლოს რო ნახულობს, აი ეს სარგებელი რამდენად მისთვის არის, ასე ვთქვათ, კარგი და მნიშვნელოვანი, ხო? მაგალითად, პირველი კვადრატი, აი ეს პირველი ფულის მოდინების კვადრატი ქვია, პირველი კვადრატი, მეგობრებო, არის დაქირავებული მუშაკის კვადრატი. თქვენ მოგიხსენებათ, რომ დღეს ახალგაზრდა თაობა, რომელიც უნივერსიტეტებში სწავლობენ და ფაქტიურად პროფესიას იზენენ, მაგრამ ვერასოდეს ვერ მუშაობენ თავის პროფესიით, ისინი მაინც ილტვიან იმისკენ, რომ იშოვნ რაიმე სამსახური, არ აქვს მნიშვნელობა რა პროფესიის, მთავარია იმუშაოს, ხო? იშვიათია, რომ თავის პროფესიით დღეს დასაქმებული იყოს და ყოფილი და რეალიზებული ადამიანი, მით უმეტეს საქართველოში, ხო? ამიტომ დაქირავებული მუშაკი, ეს ისეთი ტერმინია, რომელიც ყველა მისის სამსახურის, ასე ვთქვათ, მიღების შემთხვევაში ქირაობს რომელიმე იქნება კერძო ბიზნესი თუ სახელმწიფო სტრუქტურა და თქვენ გაქვთ სამსახური. ხართ დაქირავებული მუშაკი, გაქვთ ხელფასი, დამოკიდებული ხართ დამსაქმებელზე და არის თუ არა აქ სტაბილურობა. აი ეს დაქირავებული მუშაკისთვის სტაბილურია ესეთი სამსახური ან ცხოვრება? შეგვიძლია გავცეთ ამას პასუხი, ხო? ამას თუ პასუხს გავცემთ, სტაბილური არაფერი არ არის, მით უმეტეს საქართველოში. მეორე არის მეწარმის კვადრანტი. თუ გაქვს საკუთარი სამუშაო ადგილი, მუშაობთ საკუთარ თავზე როგორც ფიზიკური პირი, დამოკიდებული ხარ საბაზრო მოთხოვნილებებზე, დრო და პული თქვენია, რა თქმა უნდა, შეზღუდული შემოსავალი პირობითი თავისუფლება. რატომ არის შეზღუდული შემოსავალი? შეზღუდული შემოსავალი შეიძლება ქონდეს იმ მეწარმეს დროსთან დაკავშირებით, მაგალითად თავგოც სტომატოლოგი, ხო? თუ კი სტომატოლოგია ადამიანი, შეუძლებელია 24 საათის განმავლობაში მიიღოს პაციენტი, ამე ხო ვერ მიიღებს და როცა მიიღებს, იმასაც თითოეულ სჭირდება თავისი განსაზღვრული დრო, როცა შენ მუშაობ. ეს განსაზღვრული დრო, განსაზღვრულია დრო, ასე ვთქვათ, შეგიძლია ვთქვათ, მიიღო დღეში 10 პაციენტი და მორჩა. იმის იქით ხო მეც ვერ მიიღებს, სულ რომ მიმუშაო. დასვენებების გარეშე, დღე და ღამე და შაბათკვირის გარეშე და ასშობულებების გარეშე. ეს ხომ არ ადამიანური შრომა არის, ხო? ამიტომ ქვია, რომ ეს არის შეზღუდული შემოსავალი. ჩარჩოებია ყველაფერს. და პირობითი თავისუფლება ნიშნავს, რომ ქვია, რომ შენ პირად არ აკავს დირექტორები და უფროსები, მაგრამ ფაქტურად თავისუფალი ვერ ხარ, იმიტომ რომ შენ ხდები ფაქტიურად მორჩილი შენი საქმის, თუ არ მუშაობ, ფული არ აქვს. გაჩერდები, ფული არ აქვს. აგრძელებ გააქვს, ისიც შეზღუდული,
ხო? აი ეს არის მეწარმე სუბიექტის მდგომარეობა და უნდა ვიცოდეთ, რომ ეს მეორე კვადრატში იმყოფება ეს მეწარმე სუბიექტი. მესამე სუბიექტი არის ბიზნესმენი, ბიზნესმენი. თქვენ გაქვთ ბიზნესი. თქვენი სისტემა და ხალხი მუშაობს თქვენზე. ფინანსური პასუხისგებლობა გაქვთ, საქმიანი რისკები გაქვთ, დიდი შემოსავალიც გაქვთ, თავისუფლებაც გაქვთ. ნახეთ, რა არის ბიზნესი. ბიზნესი ჭირდება დიდი ფული, ბიზნესი ჭირდება სისტემა, ბიზნესი ჭირდება ხალხი, რომელიც იმუშავებს თქვენზე. კადრები, რომელიც უნდა მოამზადო, რომელიც განათლებაში, ცოდნაში ფული უნდა ჩადო, ან შენ უნდა ასწავლო. და დანარჩენი ყველაფერი არის შენი პირადი პასუხისგებლობა, ფინანსური პასუხისგებლობა, საქმიანი რისკები, დიდი შემოსავალი და თავისუფლება. ეს არის ბიზნესი. და შემდეგი არის ინვესტორი. აქაც ხარ ჩართული ფაქტიურად მთლიანად, როცა შეიძლება ისე აწყო ბიზნესი, რომ დაეხმო შენს თანამშრომლებს, შენ საქმიანობას, უკვე შემოსავლებს და ასე შემდეგ, თუ კი ამას დაეხმობ, შეიძლება თავისუფლება უკვე იგრძნო და საკუთარ თავს ეს თავისუფლება მიუძღვნა, ასე ვთქვათ, ხო? და შემდეგი კვადრატი არის ინვესტორი. ინვესტორი არის როგორი შემთხვევა, როდესაც ფული შენზე მუშაობს. დრო და ფული არის სხვისი. მუშაობთ გუნდში. არსებობს რისკებიც. შეუზღუდავია შემოსავლი და ფინანსური თავისუფლებას ნამდვილად არის. მაგრამ აი აქ ინვესტორი გასაკეთებს, როდესაც ის ფულს აბანდებს და ყველაფერი დანარჩენი, ხო? უნდა იმუშაოს ამ ფულმა მერე ცოტა ხანში შენზე. დრო შენზე მუშაობს, ფული შენზე მუშაობს. რა თქმა უნდა, ინვესტორის მდგომარეობა ყველაზე, ასე ვთქვათ, საინტერესო და მომხიბვლელი არის, ხო? მოდით განვიხილოთ, ნახან ცოტა გავერკვიეთ რა არის კიოსაკის კვადრატი, განვიხილოთ ჩვენ განსხვავება. რითი განსხვავდება Skyward Community ტრადიციული ქსელური კომპანიისაგან? აი მაგალითად. Skyward Community-ში რა შეიძლება ქონდეს ადამიანს? პირველი რაც რისთვისაც ჩვენ ინვესტიციებს ვაკეთებთ, ეს არის ტექნოლოგიების წილი. ფაქტურად ფინანსებს ვინახავთ და ვზრდით. ეს არის ტექნოლოგიების თანამონაწილე ხდებით, ხო? დივიდენდები 20% კომპანიის მოგებიდან, წლიური. ესე იგი მოგებიდან 20% წელიწადში ანატოლი ლიუნსკის ფონდიდან გავა ინვესტორებისათვის. გაჩნია რამდენი გაქვს აქციები ნაყიდი, იმის მიხედვით იღებ პროცენტებს, ხო? მესამე არის რომ შენ ეს აქციები, თუ კი შენ გაქვს ეს ნაყიდი, შეგძლია გადასცე მემკვიდრობით შენ ოჯახის წევრებს, შვილებსაც, შვილიშვილებსაც და ამ ეს ყოველთვის მოიტანს თანხას და ფულს მემკვიდრეობით რო გადავა თავი თქვენი შვილებს და შვილიშვილებსათვის ყველაზე მეტად იქნება ეფექტური. არის ეტაპები, რომელსაც დასკვნითი ეტაპები ქვია. აი ეს დასკვნითი ეტაპები მაშინ არის, როდესაც ჩვენ შეგვიძლია გავანაღდოთ ჩვენი აქციები. ეს არის ძალიან საინტერესო დასკვნითი ეტაპების დროს ჩვენ განაღდები საშუალება გვექნება. ყველა ინვესტორი პასიური შემოსავალია. ესე იგი, ნებისმიერი ადამიანისთვის ეს არის პასიური შემოსავალი. თუ მაგალითად ავიღებთ ქსელურ კომპანიას, პასიური შემოსავალი არ არის, თუ არ გაყიდა პროდუქტი, ან თუ არ მოიყვანა ვინმე, მას შემოსავალი არ აქვს. იმიტომ რომ პროდუქტი შეჭამს და მორჩა. ის ფული არსად არ იდება, პროდუქტში იდება, აი მაგალითად MLM კომპანიაში. საქონელი გაქვს, თუ პროდუქციას ყიდულობ, საქონელი გაქვს. შენ ფლობ ისეთ პროდუქტს, რომელიც შეიძლება დღეს გაქვს, აღარ გაქვს. ეს არ არის პროდუქტი, რომელიც შეიძლება მუდმივად დადო და კონდეს და ამაში დააბანდო ფული. პროდუქტს იყიდი, გაყიდი, ფული გაქვს. პროდუქტს იყიდი, ან სხვა საყიდინე, ფული გაქვს. სხვა შემთხვევაში ფული არ გაქვს. ის ფული, რაც უნდა შეიტანო MLM კომპანიაში, მიდის პროდუქციაში. ბონუსი გუნდის საქონელ ბრუნვიდან გაქვს იმ შემთხვევაში, თუ შენ გაქვს მოზიდული ინვესტორები, რომლებიც ყიდულობენ ასევე ამ პროდუქტს. თუ ის პროდუქტს არ იყიდის, თქვენ ბონუსი არ გაქვთ. ასეთი ბონუსი აქაც არის Skyward Community-ში. თუ გინდა დამატებით სანამ მოვა დივიდენდების დრო, მანამდე დამატებით შენ გქონდეს შემოსავალი. ადამიანების 5-10% აქცევს პასიურ შემოსავალს. რატომ წერი რომ 5 და 10% აქცევს? 5 და 10% არიან ადამიანები, რომლებიც იყებენ ამ კომპანიებს. პირველები არიან. ხოლოდ მათ შეიძლება გქონდეთ ისე აწყობილი სისტემები და დიდი ორგანიზაციები, რომ წლების განმავლობაში მათ შემოძიოდეთ თანხა. და აი ამ მათ შორის არის ეს 5-10% ადამიანებისა, რომლებმაც შეიძლება თქვას, რომ მე მაქვს პასიური შემოსავალი. დანარჩენი ყველა დამოკიდებულია პროდუქტის ყიდვა-გაყიდვაზე.
რეალურად ახლა ნამდვილად არის ესეთი დრო, რომ უნდა იცოდეს ადამიანმა, მნიშვნელოვანია, რომ უნდა იცოდეს, სად უნდა გააკეთოს სწორი ინვესტიცია. სად უნდა გააკეთოს სწორი ინვესტიცია ადამიანმა. ხშირად შეცდომაში შედის საზოგადოება, მაგალითად პანდემიის პერიოდში 2 წლის განმავლობაში ნამდვილად შეცდომაში შევიდა საზოგადოება და ძალიან ბევრმა წააგო კრიპტოვალიუტების კომპანიებში თანხების შეტანის პროცესში. ხო? მოდით განვიხილოთ, რა არის Skyward Community სისტემა. თუ ვიტყვით, რომ ქსელური კომპანიას გავს, მაგრამ ამას ქვია კორპორაციული ქსელური წყობა. რატომ არის საჭირო ამდენი ხალხი ამ კომპანიაში? იმიტომ რომ ეს არის სახალხო დაფინანსების პლატფორმა, რომელსაც თავაზობს ანტონი ლივინსკი 2014 წლიდან. ყველაფერი, რაც ხალხისთვის გააკეთა მან, რაც თქვა, ყველაფერი შეასრულა და გააკეთა და უკვე არის საზოგადოება ხალხი, რომელსაც სარგებელიც აღებული აქვს. აქციის გაყიდვა თუნდა და კომპანიამ თვითონ შეისყიდა და ვისაც უნდა და გაყიდა და ასაკობრივი პენსიონერებისთვის, ასე თქვა, 75 წლის ზევითაც კი იყო გაყიდვის პროცესები, როდესაც შეეძლო ადამიანს, ასე ვთქვათ, სარგებელი აეღო. აი ეს მესამე კრაუდინვესტინგი, როგორც ვთქვით, ნებისმიერ ადამიანს საშუალება ეძლევა ასეთ წილობრივ მონაწილეობაში შემოვიდეს ასეთ კომპანიაში, ხო? ეს ძალიან საინტერესოა. თუ კი Skyward Community-ში არის რამოდენიმე საკითხი, რომელსაც აგვარებს ეს კომპანია, და ერთ-ერთი უპირველესი არის სატრანსპორტო პრობლემების გადაწყვეტა ხდება. ეს პლატფორმა აგვარებს სატრანსპორტო პრობლემებს, პრობლემები, რომელიც ყველა ქვეყანაშია, პრობლემები, რომელიც აღელვებს და ადარდებს ყველა ადამიანს. არის სოციალური გარანტიები. სოციალური გარანტიები იმით არის, რომ აქ Skyward Community-ში არის სხვადასხვა მიმართულება, საიდანაც შეიძლება სოციალურად ადამიანმა მოაწესრიგოს თავის ცხოვრებაში ბევრი საკითხი. სხვადასხვა მიმართულება, იგივე ბონუსური სისტემა, იგივე განათლების სისტემა, იგივე განვითარების სისტემა და ასე შემდეგ, ხო? ასევე Skyward Community-ში არის ახალი სტილის ცხოვრება. ახალი სტილის ცხოვრება, საცხოვრებელი პირობები. რატომ ახალი სტილი? თუ დავიწყებთ პროექტზე, პროექტიდან ათვლას, საერთოდ ახალი სტილის ცხოვრებაა. ეს მთელი პლანეტისთვის არის ახალი ცხოვრება. ყველა ადამიანისთვის, ვინც კი არსებობს პლანეტაზე. მეორე დონის სატრანსპორტო ინდუსტრია, რომელიც სიმებიან ტრანსპორტის სახით არის წარმოდგენილი, საერთოდ სხვა განზომილების და სხვა საუკუნის ადამიანებზია, ხო? ეს 21 საუკუნის ტრანსპორტია. და ნამდვილად არის ისე, რომ ახალი სტილის ცხოვრება იწყება. თუ ჩვენ ამას გამოვიყენებთ იმისათვის, რომ ჩვენ ახალი სტილით ვიცხოვრობთ, უკვე შეიძლება დღესვე შეიძლება გამოიყენოთ და დღესვე შეიძლება დაიწყო ახალი ცხოვრება, ხო? თუ ვიტყვით, რომ ჩვენ ვართ ბიზნესში, ნამდვილად სწორი იქნება, ეს არის გამზადებული ბიზნესი მთელი თავისი, ასე ვთქვათ, ყველა ნაწილით, ფინანსური ნაწილით, ეკონომიკური ნაწილით, ტექნოლოგიური ნაწილით, ყველანაირი ნაწილით, განათლებისა და განვითარების ნაწილით გამზადებული ბიზნესია. თუ ადამიანს უნდა რომ ბიზნესი აწარმოოს, საუკეთესო პლატფორმაა Skyward Community-ში რეგისტრაცია, ხო? ამისათვის ნოოსფერული განვითარება. ნოოსფერული განვითარებები, მეგობრებო, დღეს ავიღოთ ნებისმიერი სხვა სფერო, რომელიც შეიძლება ადამიანი შევიდეს და დაიწყოს ბიზნესი, სადაც ასეთ განვითარებას ვერ მიიღებს. შეიძლება იყოს სილამაზის სფერო, შეიძლება იყოს სამედიცინო სფერო, შეიძლება იყოს რაღაცა კიდე სავაჭრო სფერო, თუნდაც არა აქვს მნიშვნელობა, ხო? თუ რომელიმე სფერო ავირჩიეთ ბიზნესისათვის დღეს 21 საუკუნეში და ჩვენ იქ დავიწყეთ რაღაც მოძრაობები, თქვენ კარგად იცნობთ ბიზნესები, რომლებიც უკვე წლებია მუშაობს, ხო, თითქოს გარანტიებს ხედავ, რომ ეს უკვე წლებია მუშაობს და ვიცი რომ გარანტიები მაქვს და ეს ჯერ ახალია და არ ვიცი რა იქნება ხოლ. მაგრამ რეალურად ისაც უკვე დიდი ხანია მუშაობს, ყველაზე კი საკმარი მუშაობს. აღარ ექნება ის ისეთი ეფექტი და შემოსავალი, ვიდრე ის რაც ჯერ არ არის და დაგეგმილია და ყველაფერი მზად არის ამისათვის. ამდენად არის ეს ნოოსფერული განვითარება მნიშვნელოვანი, თუ კი ადამიანს ეს ინტერესები აქვს, ხო? თუ კი თქვენ იმუშავებთ არა იმისათვის, რომ შემოსავალი მიიღოთ, არამედ იმისათვის, რომ დაეხმაროთ ადამიანებს, მაშინ ფული თავისით მოვა. ეს რას ნიშნავს? აი ეს სლოგანი ნიშნავს, რომ ადამიანები ადმეყვენ ორიენტირებული აუცილებლად თანხის გამოშვებაზე. უნდა იყოს რაღაცა უფრო მაღალი მატერიები, მაღალი ღირებულებები, რომლისთვისაც შეიძლება შენ დახარჯო შენი დრო და ენერგია, სწორედ მაშინ მოდის ფული, როდესაც შენ მთელი შეგნები და სიყვარულით ამ ღირებულებებს ემსახურებ.
აქ ეს არის გულისხმობი, იმიტომ რომ პროექტი თავიდან ბოლომდე არის ჩვენი ღირებულებები. ეს არის ჩვენი ჯანმრთელობა, ეს არის ჩვენი მომავალი თაობა, ეს არის ჩვენი შვილები, ეს არის ჩვენი მომავალი და ეს არის ბუნების გადარჩენა, ეს არის სიმწვანე და სისუფთავე პლანეტაზე, ისე როგორც ჩვენს ოჯახზე იზრუნებ, ისე იზრუნე ზოგადად ყველაზე და ყველაფერზე. თუ კი შენ ასეთი აზროვნებით აკეთებ ამ საქმეს და ამ ღირებულებებს ეყრდნობი, არ არსებობს რომ ფული თავშით არ მოდიოდეს. ამიტომაც აი ეს პლატფორმა ძალიან ბევრს მოსწონს, თუნდაც ამ კუთხით, რომ ადამიანებს ეძლევათ საშუალება, ადამიანებს ეძლევათ შესაძლებლობა გააკეთონ შეუძლებელი. და თუ ჩვენი თაობა ამ შეუძლებელს დღეს არ გააკეთებს, ჩვენ გვეძლოდება წარმოუდგენელი რამ. წარმოუდგენელი რამ ისეთი რაღაცა ელოდება პლანეტას, რომელიც შეიძლება ჩვენ ვერ მოვესწროთ, მაგრამ ჩვენმა მომავალმა თაობამ ეს ნახოს თავის თვალით. ამიტომ ეს არის ჩვენი თაობის გასაკეთებელი, რამდენადაც ეს პროექტი არსებობს. ჩვენ გვინდა რომ ნამდვილად ვიყოთ ამ პროექტში და ვაკეთოთ ეს უნიკალური საქმე, რომელიც ჩვენ მომავალ თაობებს მოემსახურება. აი ასეთი სახით და ასეთი მიდგომით ცხოვრობს ანატოლი უნიცკიც. ის არ ფიქრობს რამდენი წლის არის, მაინც ეს რომ მისი სიცოცხლეში ეს განვითარდება და აუცილებლად შესრულდება და რომ მისი არ ყოფნის დროსაც კი მან იცის რომ ეს თავის გზას იპოვის. ამიტომ ხალხის და კრაუდინვესტინგის მეთოდის და ხალხის მოზიდვის და სახალხო დაფინანსების იმედი სწორედ მან არის ჩადებული, რომ ადამიანები როცა მონაწილეობენ რაღაცაში, მათ აქვთ მეტი პასუხისმგებლობა და იზრუნებენ იმაზე, რომ ეს პროექტები ბოლომდე მივიდეს, ბოლომდე მოედოს მთელ მსოფლიოს და მთელ პლანეტას ქონდეს ეს სატრანსპორტო სისტემები. ამდენად არის მნიშვნელოვანი სახალხო დაფინანსების მეთოდი, ხო? თუ მაგალითად ავიღებთ შედარებას, რა იყო კომუნიკაციების სფეროში, დღეს თქვენ კარგად იცით, რომ ინოვაციები არსებობს კომუნიკაციებში მობილური სახით და უფრო ძველ თაობაში იყო ტელეფონები, ხო? ასევე შესაძლებელია და ხედავთ თქვენ უკვე, რომ ინოვაციები ტრანსპორტში აქამდე არ არსებობდა, იყო უბრალოდ მანქანა ერქვა და მორჩა და ეს არის ინოვაცია სატრანსპორტო ინდუსტრიაში. ძალიან მნიშვნელოვანი ინოვაცია და რეალობას უნდა შევხედოთ ასე თქვა თვალებში, ხო? ჩვენი ინვესტორი ვინ არის? ჩვენი ინვესტორი ინოვაციური სატრანსპორტო ტექნოლოგიის თანამფლობელია. ესე იგი, თითოეული თქვენთანგანი, ვისაც გაქვთ ნაკედი აქციები, ხართ ინვესტორი ინოვაციური სატრანსპორტო ტექნოლოგიების ფლობელი. წილის ფლობელი. ყველას თავისი წილი აქვს ნაკედი და ეს არის წილი, რომელიც თქვენ გაქვთ აქციების სახით შეგიძლიათ რაოდენობა დაასახელოთ, ხო? რა წილის ფლობელია ადამიანი აი ამ შემთხვევაში, ხო? რა უნდა გავაკეთო ისეთი, რომ მე მივახციო წარმატებას ქართ კომიტის პლატფორმაზე, შემოსავალი მქონდეს მანამდე, სანამ მე აი წილის სარგებელს მივიღებ რაღაცა პერიოდის მერე, ხო? უნდა შეიქმნას 4 ადამიანისგან ჯგუფი და გაიწეროს 3 თვის გეგმა. მიზანი არის ფასდაკლებით მივიღოთ ეს ახლების მაგალითად. მათი მიზანი უნდა იყოს, რომ ფასდაკლებით მივიღოთ 100-ზე დისკონტით აქციები. იმიტომ რომ ესეთი რაღაცა უკვე აღარ არსებობს 100-დან, ხო? მაგალითად. 5 შეხვედრა კვირაში რომ გავაკეთოთ, აქედან 4 რეგისტრაცია. ამ 4 რეგისტრაციიდან ყველამ თავისი აირჩია. რა წილი შეიძლება ქონდეს ტექნოლოგიაში? ნუ ვიღაცა მაერჩია, რომ თვეში შეუძლია გადაიხადოს $50. 5 თვის განმავლობაში ვიღაცა მაერჩია $100 გადაიხადოს თვეში 5 თვის განმავლობაში, ვიღაცამ $200 ერჩია და ვიღაცამ $1000 ინოტრანსის პაკეტი აერჩია. თუ კი ჩვენ ამ 4 ადამიანს ნახეთ დააკვირდით, 4 ადამიანის შემთხვევაში თითოული აკეთებს ამას ყოველთვიურად, გამოდის რომ პირველივე თვეს 15% დაგერიცხება თქვენ მოზიდული $50-დან, ეს არის მოზიდული ინვესტიცია ამ თვეში. ეს არის $7.50. $100-დან 15%, ეს არის $15, $30, $150. ჯამში სულ $202 კვირაში ექნება ინვესტორს, თუ კი ის აი ამ სამუშაოს ატარებს. $202 თვეში, რომ გადავამრავლოთ 4 კვირაზე, ეს არის $808 თვეში. ეს არის მხოლოდ პირდაპირი რეგისტრაციების შემთხვევა. პირდაპირი რეგისტრაციების შემთხვევა აი ეს. ნიშნავს, რომ ყველა ადამიანი პირადად თქვენი მოწეულია და აკეთებთ რეგისტრაციას პირადი რეფერალია მოკლედ, ხო? და ამიტომ არის აი ასეთი სქემა $808 თვეში. ძალიან კარგი შემოსავალია, მინდა გითხრათ, ხო?
აი ამ 8 დოლარიდან თუ დავიწყებთ და შემდეგ ამ 4 ადამიანს, ამ 4 ადამიანს ვასწავლით, იგივეს რომ თვეში გქონდეს 8 დოლარი, იგივეს ვასწავლით, ნუ 8 არის საშუალო თორე შეიძლება 4-ივე ადამიანმა უმაღლესი პაკეტები აიღოს, 10000-იანი პაკეტები აიღოს. საქართველოში მეგობრებო 100000-იანი და 150000-იანი პაკეტებიც არის გაყიდული გარდაქმნის პლატფორმიდან. ასე რომ ეს არის ძალიან ჩვეულებრივი ამბავი იმ ადამიანებისათვის, ვისაც უნდა რომ ეს აქციები შეიძინოს, ხო? რაში მდგომარეობს სიმებიანი ტრანსპორტის პროექტში ინვესტირების უპირატესობები? თუ მაგალითად თქვენ აკეთებთ ინვესტიციას SVC-ში 1000 დოლარიანს, ან თუ ბანკში შეგაქვთ 1000 დოლარი ანაბარზე, რომელი ჯობია? ნახეთ როგორ შევხედოთ. ამ Skyward Community-ის პლატფორმაზე შეტანილი 1000 დოლარი დღეს თქვენ აქციები გაქვთ, ხო, ნაყიდი და ხარ თანამონაწილე ტექნოლოგიების, ყოველწლიურად მატულობს ეს, იმიტომ რომ ეხლა თუ დააკვირდებით თქვენ ინვესტიციების დისკონტს 1.40-დან, ფაქტიურად წლების განმავლობაში თუ ამ დისკონტებს დააკვირდებით, შეხედავთ რომ ეს თანხები უკვე გაზრდილია, ხო? და ბანკში პირიქით ხდება ისეთი ეკონომიკური კრიზისია და ისეთი მდგომარეობა, რომ 1000 დოლარი რო ქონდა ჩვენ ანაბარზე, მაგალითად ინფლაცია სლოვაკეთში რომ მოხდა 15% დაკარგა ადამიანმა, თუ კი 1000 დოლარი ექნებოდა ბანკში დადებული, ეს არის 150 დოლარი. მას უკვე რჩება იქ 850 დოლარი. ეს დაკარგა. რაც დრო გადის, ჩვენი აქციების ღირებულება 1 აქცია 1 დოლარი რო გახდეს და რამდენი აქციაც აქვს ნაყიდი იმდენი 1 დოლარზე გადაამრავლეთ, ეს იქნება თქვენი ზრდა. თქვენი წილის და მოსალოდნელი ინფლაცია სლოვაკეში ითვალისწინებს კიდევ 20% ვარდნას. 20%-ის დავარდნის შემთხვევაში 640 დოლარი ჩება იმ 1000 დოლარიდან ადამიანს. თუნდაც თითო-თითო წელზე რო გადავიან გარეშოთ, გამოდის რომ ბანკის ანაბარში გვეკარგება თანხა და არაფერი სახარბიელო ამაში არ არის და თუ კი Skyward Community-ში გვექნება ჩვენს თანხა აქციებში დაბანდებული, გამოდის რომ ჩვენი აქციების ღირებულება თუ 1 დოლარზე გამამრავლებს მაგალითად 40000 აქციას 40000 დოლარია მეკობრებო. აი ასეთი სახით თუ შევხედავთ, ჩათვალეთ რომ უფრო სწორად გაიგებთ თქვენ, რას ნიშნავს ინვესტიცია SVC-ში, ხო? აქციები არის ძალიან მარტივი რაღაც. უბრალოდ ჭკვიანი ადამიანები ხშირად ყიდულობენ თავის ცხოვრების მანძილზე აქციებს. ის რაც თქვენ აუცილებლად უნდა გააკეთოთ, უმაღლესი კლასის კომპანიების აქციების შეძენა საჭირო. ისეთ ფაზში რომ თქვენთვის მომგებიანი იყოს. და ეს ფაზი უნდა იყოს ნაკლები მის ნამდვილ ღირებულებაზე. ამ შემთხვევაში Skyward Community-ში სწორედ ეს აქციების ღირებულება არის იმაზე ნაკლები, ვიდრე ის რეალურად ღირს. კომპანია, რომელიც ფუნქციონირებს კეთილსინდისიერი და ნიჭიერი ადამიანების ხელმძღვანელობით. აქ იგულისხმება, ვინ არის მისი დამფუძნებელი, ვინ არიან დირექტორი და საბჭო. და ჩვენ ხედავთ, რომ წლების განმავლობაში ნამდვილად პატიოსნად შრომობდა, ხო? ამის შემდეგ ჩვენ თქვენ გრჩებათ მხოლოდ ის, რომ ფლობდეთ ამ აქციებს მუდამ. მე აქვე მინდა უთხრა ჩემს მსმენელებს, რომ 2017 წელს საქართველოში დაიწყეთ ჩვენ მოღვაწეობა Skyward Community-ის პლატფორმაზე, დაიწყეთ მუშაობა. ძალიან აქტიურად ვაკეთებდით ინვესტიციების მოზიდვას, დღემდე ვაკეთებთ ამას და არასოდეს მე პირადად შემთხვევაში ვიყავი, არასოდეს არ ყოფილა შემთხვევა, რომ არც ერთი თვე არ ყოფილა, რომ მე რაიმე ინვესტიციას არ ვაკეთებდე. რატომ? იმიტომ რომ ნებისმიერ ეტაპზე აქციების ღირებულება არის იმაზე უფრო დაბალი, ვიდრე მისი რეალური ღირებულება და სანამ დაიხურება თუნდაც მე-15 ეტაპი, მუდმივად მე ვაკეთებ ინვესტირებას და სულ მაქვს გახსნილი განმადების პაკეტები და სულ ყიდულობ აი ამ ასე ვთქვათ ამ პაკეტებს, რომ შეიძლება მეტი და მეტი მქონდეს რაოდენობრივად საქციო პაკეტები, ხო? თუ კი ამას გავითვალისწინებთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ მუშაობის პროცესის დროს, როდესაც ჩვენ გვერიცხება ბონუსები, ამ ბონუსებზე ნაყიდი საქციო პაკეტები არის ყველაზე კარგი და მომხიბვლელი, იმიტომ რომ რეალურად ეს არ არის დანახარჯი, ეს არის ჩვენი გამომუშავება ისევ ამ პლატფორმიდან და ამ გამომუშავების საფუძველზე ჩვენი აქციების აღდგენა იზრდება. ისევე როგორც დაიზრდება შემდეგ დივიდენდების და შემდეგ სარგებელი ქვეყნება უფრო მეტი ვიდრე ჩვენ გვაქვს მოლოდინი, ხო? აი დღეს მინდა რომ ჩვენი ტრენინგი ასეთი სახით დავამთავრო. დიდი მადლობა ვინც დღეს ჩემთან ერთად იყავით. ყურადღებისათვის, ვინც მომისმინა, გემშვიდობები შემდეგ ოთხშაბათამდე. დიდი მადლობა, კარგად სანდებოდეთ.